მოგესალმებით. ვაგზელებთ ელექტრონული ფოსტის სერვისის, Gmail-ის გამოყენების შესწავლას. იმისათვის, რომ თქვენსრულყოფილად შეძლოთ ელექტრონული ფოსტის გამოყენება, მე ამ ვიდეო გაკვეთილში ყურადღებას გავამახვილებ მის დამათაბებਿਤ ფუნქციებზე. შევიდეთ ნაციონალურ ელექტრონულ მისამართზე gmail.com და ამჯერად დავაჭიროთ sign in-ს, ანუ შესვლის ღილაკს. გამოიყენოთ ჩვენს მიერ წინა ვიდეო გაკეთილულში შექმნილი და რეგისტრირებული ელფოსტის მისამართი თქვენ შესაბამისად გამოიყენებთ ელფოსტის მისამართს, რომელიც თქვენ დაარეგისტრირეთ და დავაჭერთ შესვლის ღილაკს next აუკრიფოთ პაროლი ჩვენ აღმოჩდით უკვე ჩვენს მერ დარეგისტრირებულ ელფოსტაზე აა ნაცნობ გარემოში და გავაგზავნოთ მისი შესწავლა პირველ რიგში იმისთვის რომ უფრო ჩაუღрмаვდეთ ელექტრონული პოსტის ელექტრონული წერილის გაგზავნის ფუნქციონალს დავაჭიროთ ღილაკს compose ახალი წერილის შექმნა პირველ ნაბიჯში შევიყვანოთ ელექტრონული პოსტის მიმღები შენ გამოგჩნდება ადრე გამოყენებული კონტაქტები, ვინაიდან წინა ვიდეო გაკვეთილში ძმες კონტაქტი გამოვიყენე. დავაჯერ. აა დავასათაუროთ ჩვენი ელფოსტა. მაგალითად, ჩვენი მიმღები გავაფრთხილოთ იმის შესახებ, რომ უგზავნით random image photo files და bmuls. იმისათვის, რომ ელექტრონული ფოსტას მივობათ ფოტო ფაილები, არსებობს random ხერხი. ერთი ეს არის. ფაილის პირდაპირ მიბმა, საიდანაც ჩვენ შეგვიძლია აირჩიოთ როგორც ფოტო ფაილები ასევე სხვა ნებისმიერი ტიპის ფაილი. ეს გამოსახულება. აა ასევე ჩვენ შეგვიძლია ფოტო ფაილის მისაბმელად გამოვიყენოთ მეორე ღილაკი, რომელსაც ჰქვია insert photo. გამოსულ ფანჯარაში ჩვენ გვაქვს რამდენიმე ვარიანტი ფოტოს მისაბმელად. ეს არის აა რგორც მიბმული ფაილის სახით, ასევე მ პირდაპირ წერილში გამოსახულების ჩასმის შესაძლებლობა. მოდი ამჯერად გამოვიყენოთ წერილში გამოსახულების ჩასმის ვარიანტი და მოვძებნოთ ნებისმიერი ფოტო ფაილი. ამ შემთხვევაში გამოვიყენებ ატვირთვის ხერხს. აირჩიეთ ნებისმიერ ფაილს ჩვენი კომპიუტერიდან როგორც ხედავთ, ამ ხერხის გამოყენებით შესაძლებელია ფოტოფაილის წერილში ინტეგრირება. ასევე შეგვიძლია მისის ზომის შეცვლა. ახლა კი ჩვენს ელექტრონულ შეტყობინებას მივაბათ პმულე ეგრეთწოდებული ლინკი. ამასათვის დავაჭიროთ ჯაჭვის სიმბოლოს და შევიყვანოთ ლინკის სათაური. პირობითად დავაწეროთ გადადვით am bullze. შემთავაზებული გვაქვს ორი ვარიანტი. თუ ჩვენ ვაგზავნით webguardis misamarts, დაავტოვებთ monišnal ganqofilebas, თუ კი ვაგზავნით Elpostis misamarts am shemtkhovashi gadaurtavt shesabamis ganqopilebaze. Modit taut tautavot webguardis misamarti. Am Velshi chven shegvizleia avqripot chventvis natsnobi webguardis misamarti an davakopirot is brauzeris shesabamis ganqopilebidan. Amis atvis movegtsed shemdegnaerat. Modit gavakzavnot YouTube-ის ნებისმიერი ვიდეო რკოლის ლინკი ანობმული. ამისათვის რომ გავაგზავნოთ ვიდეო რკოლი ელფოსტით social-ებით მოwnიშნოთ misi bmuli. დავაჭიროთ მარჯვენა ღილაკს, ავირჩიოთ კოპირების ბრძანება, გადმოვინაცვლოთ ჩანსელფოსტაში და შესაბამის ველში მარჯვენა ღილაკზე დაწკაპუნებით დავააქტიუროთ ჩასმის ბრძანება. დავაჭიროთ Ghilax, ოკეი. გარდა ამისა, ჩვენს ელექტრონულ წერილში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ემოციების გამომხატველი გამოსახულებები. ეგზოდებული смайლიკები და emoji-ები. დავაჭიროთ შესაბამის Ghilax insert emoji ემოციის ჩასმა და ჩავსვათ random-ი ემოციები. სანამ ჩვენ წერილს გავაგზავნით, ჩვენ შეგვიძლია განახორციელოთ კიდევ რამდენიმე ოპერაცია. მაგალითად, send გაგზავნის ღილაკზე დაჭერის გვერდით არის პატარა ისარი, რომელზე დაჭერითაც ჩვენ შეგვიძლია გავააქტიუროთ დაგეგმილი გაგზავნა. ანუ, ავირჩიოთ draw, რომ შესაძც წერილი გაიგზავნება ავტომატურად. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დავასრულეთ წერილზე მუშაობა, ის მომღებთან გაიგზავნება მოგვიანებით, მაგალითად, ხვალ 10 მაისს 8 საათზე. ან შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერი სასურველი თარიღი კალენდრის გამოყენებით. დაგეგმილი გაგზავნისhfill-ax-e დაჯერის თანავე ჩვენი წერილის ფანჯარა გაქრება და ის გადაინაცვლებს დაგეგმილ გაგზავნებში. მარცხენა მხარეს საქაღალდეების ჩამონათვალი, გვაქვს ერთ-ერთი საქაღალდე, რომელსაც აწერია დაგეგმილი და მასზე დაწკაპუნებით ჩვენ შეგვიძლია დავათავალიეროთ ჩვენს მიერ დაგეგმილი შეტყობინება, რომელიც ჯერჯერობით არ არის გაგზავნილი მიმღებთან, თუმცა კონკრეტული დროის დადგომის შემდეგ ის აუცილებლად მიაღწევს ადრესატამდე. აქვე ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ჩვენი ფოტო სურათი რომლის გამოწერის, ამობეჭდის ან ელექტრონულ სივცეში შენახვის შესაძლებლობა გვაქვს. იმისათვის, რომ დაახუროთ ნებისმიერი ფაილი ან ფოტოფაილი, ამისათვის გვაქვს ორი გზა: დავაჭიროთ ცარიელ სივცეზე ან გამოვიყენოთ უკან დაბრუნების ისარი. აქაც ჩვენ ვხედავთ წარწერას გადადით ამ ბმულზე, რომელზეც დაჭერითაც გადავალთ ახალ გვერდზე და ჩაირთვება ის ვიდეო რკოლი რომელიც ჩვენ გავაგზავნეთ მიმღებთან. კიდევ ერთი ფაილი რომელიც ჩასმის გარეშე მივაბით ჩვენს ელექტრონულ პოსტას, ისიც ახარის და მასზე დაწკაპუნებით შეიძლება მისი გახსნა და დათვალიერება. ელექტრონულ პოსტაში გვაქვს შესაძლებლობა მიღებული ან გაგზავნილი წერილები წავშალოთ ან მოვააქციოთ hesabamis sakhaqaldeshi. ამასათვის ჩამოვშალოთ განყოფილება મોર ანუ მეტი სადაც ვიპოვით საქაღალდეს ბინ ნაგვის урна ამ урнаში ჯერჯერობით წერილები არ არის იმისათვის რომ ამ урнаში მოხდეს ნებისმიერი წაკითხული ან წაუკითხავი წერილი გვაქვს რამოდენიმე ხერხი პირველი მოვნიშნოთ სასურველი წერილი რის შემდეგაც გამოჭდება დამატებითი არაგები იმისთვის რომ ის მოვაქციოთ ჩვენ შესაბამის საქაღალდეში, ან გავხსნათ ელექტრონული წერილი, დავათვალიეროთ ჩიპთაוסი და სურვილის შემთხვევაში წავშალოთ. შესაბამის delete ღილაკზე, წაშლის ღილაკზე დაჭერით. წერილი გადაინაცვლებს წაშლილ საქაღალდეში. საიდანაც ჩვენ შეგვიძლია ის თავშალოთ სამუდამოდ ან აქედანვე გადავიტანოთ სხვა ნებისმიერ საқаაღალდეში. მაგალითად, მოვნიშნოთ როგორც წაუგિતხავი წერილი. გარდა სტანდარტული საқаაღალდეებისა, ჩვენ შეგვიძლია შევკნათ ახალი საқаაღალდე, ახალი label-ი, რომელშიც თემატურად გადავანაწილებთ სხვადასხვა მიღებულ შეტყობინებებს. მაგალითად, საқаაღალდეს დავარქვათ ვიდეო გაკვეთილები. უნდა Preview-a თქვენ ნებისმიერი N-ის გამოყენება შეგიძლიათ datasource-ის ათვის. დავაჭიროთ შექმნის ხილავს create. იმისათვის რომ ჩვენს მიერ შექმნილ საქაღალდეში მოვაქციოთ ნებისმიერი შეტყობინება, ამისათვის ავირჩიოთ კონკრეტული წერილი და შემდეგ label-ების ა გამოყენებით მოვაქციოთ ის შესაბამის საქაღალდაში. შევიდეთ ვიდეო გაკვეთილების საქაღალდაში და ზას დაგხვდება ეს ჩვენი კონკრეტული შეტყობინება. დაურუნდეთ ისევ თავარ საქაღალდას, ანუ inbox. თੁკი ჩვენ ელექტრონულ ფოსტაზე გვაქვს მიღებული ბევრი შეტყობინება, და გვჭირდება მათგან კონკრეტული შეტყობინების მოძებნა, ამისათვის ჩვენ გვაქვს საძიებო ველი. სადაც შეგვიძლია შევიყვანოთ ა საძიებო სიტყვა, რომელსაც შეიძლება შეიცავდეს ჩვენი წერილი. დავაჭიროთ enter-ს. მე ახლა მოძებნე საძიებო სიტყვა Google-ი, რადგან ეს კონკრეტული შეტყობინება, ჩემთან გამოგზავნილი იყო Google-ის მიერ. ამიტომ მოიძებნა მხოლოდ ეს შეტყობინება. აქეღა ყვითლად მოინიშნება აა ის ფრაზები რომლებიც გამოყენებულია ეს კონკრეტული სიტყვა. ნებისმიერი შეტყობინების ზედა მარჯვენა კუთხეში გვაქვს გამუდმებით ღილაკი. ეს არის ამობეჭდვის ღილაკი, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ვიყენებთ პრინტერს. ეს არის ახალ ფანჯარაში გახსნის ღილაკი და ეს არის შეტყობინების გადამისამართების ან მასზე დასხის გაცემის ღილაკი. replay gilaki e, emsaxureba imas rom pasuxi gavtset am konkretul shetqobinebas magalitad madloba informatsiis tvis gadavagzavnot es shetqobineba sva kontaktdan ak aukrebt elpostis misamarts sadats gvinda rom gada igzavnos es choni shetqobineba sheipna akhali tserili romelsits aris motavsebuli uh, erti dzveli shetqobineba da mas daemateba uh, nebismieri sasurveli teksti kielzavnit am tserils shesaba misat uh, akve gvaqs igive იარაღები და იგივე ღილაკები, რაც ნებისმიერ ახალი შეტყობინების შექმნის დროს. დავაჭიროთ გაგზავნის ღილაკს send. გადავაინაცვლოთ საქაღალდეში send, სადაც ჩვენ გვექნება თავმოყრილი ჩვენს მიერ გაგზავნილი ან გამisamარტებელი შეტყობინებები. ელექტრონული ფოსტის ზედა მარჯვენა კუთხეში გვაქვს 9 წერტილიანი სიმბოლო, რომელზეც, დაჭერითაც ჩვენ შეგვიძლია დავათავალიეროთ სხვა სერვისები, რომლებსაც გვთავაზობს Google. ელექტრონული ფოსტის მარჯვენა ჩამონათვალში გამოტანილია სამი ღილაკი: კალენდარი, ჩანიშვნები და დავალებები. კალენდარზე დაწკაპუნებით ჩაიტირდება ჯერჯერობით ნisalmების გვერდი დავაჭერთ შემდეგ გვერdzie გადასვლეს Galaxy Go-ით და გამოჩნდება სტანდარტული კალენდარი, რომელზეც მონიშნული არის საყოველთაოდ მიღებული დღეები, თუმცა ჩვენ აქ მონებრივია შეგვიძლია შევიყვანოთ ნებისმიერი ჩვენთვის სასურველი დღე ან დავგეგმოთ ნებისმიერი ღონისძიება. კალენდრის ფუნქციონალიდან ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ ან ჩავმატოთ კონკრეტული ღონისძებების გამოჩენის და დამალვის ფუნქციები. მაგალითად, ჩემს მიერ შექმნილი ღონისძებები დავტოვოთ, წავშალოთ დაბადების თღეები და წავშალოთ დღესასწაულები ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამ შემთხვევაში დარჩა მხოლოდ ჩემს მიერ დაგეგმილი ღონისძიება, იმისათვის რომ ამავე პანელიდან შევכנסთ ახალი ღონისძიება, ჩავიდეთ გვერდის ბოლოში და დავაჭიროთ relax create an event ღონისძიების შექმნა. იგივე პრიнциპით დავასათაოროთ და მიუთითოთ შესაბამისი თარიღი. აქვე შეგვიძლია დავურთოთ მიწის აღწერა და მოვიწვიოთ ადამიანები, ვინც გვინდა, რომ დაესწროს ამ კონკრეტულ ღონისძებას. მაგალითად, ამ შემთხვევაში მოვიწევ აა ერთ კონტაქტს. გამოჭდება ადამიანების სია, რომელიც პირობითად უნდა დაესწროს ამ ღონისძებას, დავაჭიროთ ღილაკს save და გამოდის შეტყობინება, რომელიც გვეუბნება, რომ ა გავგზავნოთ თუ არა ეს ინფორმაცია მონიშნულ კონტაქტებს. რა თქმა უნდა, უნდა გავგზავნოთ. კალენდრის შემდეგ Google-ის ელფოსტის ფუნქციონალიდან შეგვიძლია გამოვყოთ كيფი. ანუ ერთგვარი ჩანიშვნების გაკეთება, ნოუტების გაკეთების ფუნქცია ელექტრონულ ფოსტაში. აქ გვაქვს უკვე გახსნેલી ფორმა ახალი ჩანიშვნისთვის. რომ მოსაც დავასათაურებთ. დაውწერთ მის აღწერას და დავაჭერთ რელაქს შესრულება. დაn ყავს ასევე დავალებების ღილაკი. ბუნებრივია ისევ მისალმების ფანჯარა მიიღეთ პირველ ეტაპზე. და შემდგომ ყავს ღილაკი დავალების დამატება. давалеба 01. მოდი ეს იყოს ა ელექტრონული პოსტის ვიდეო გაკვეთილის ჩაწერა. შემდგომ, როგორცაც გადავხედავთ ჩვენი დავალებების სიას, როგორცაც გადავხედავთ ჩვენი დავალებების სიას у кого шеструлебули даваллебеби чегуизлия маунишнот рогордс шеструлебули ан даструлебули да ис шесаба миси даваллебебис панелидан гакреба ан ту ис ар гокс руопофелат шеструлебули შესაძлебелия миси дабрунеба ан шеструлебули даваллебебис ганқопилебаши миси нахо эси арагеби თქვენ გაგიმარტივებთ სამუშაოს დაგეგმის პროცესს და დაघेხმარებათ იმისთვის რომ სრულყოფილად ისარგებლოთ ელექტრონული ფოსტის სხვადასხვა სერვისით. გარდა იმისა რომ ჩვენს კონტაქტებთან ჩვენ შეგვიძლია გავაგზავნოთ ელექტრონული წერილები, რომლებიც შეიძლება შეინახება hesabamis sakagaldeebshi და Erdwar archiwus tarmoadgens, ჩვენ შეგვიძლია ასევე გავაგზავნოთ მოკლე შეტყობინებები, მესიჯები, ამისთვის ელექტრონული ფოსტა Gmail-ს აქვს დაკავშირებული სერვისი Hangouts-ი. დავაჭიროთ Start new one, ანუ ახალი ჩატის დაწყება. შევכנסოთ ახალი ჯგუფი ან შევიყვანოთ ერთი კონკრეტული ელფოსტა. კმოჩნდება პატარა чаტი, რომელშიც ჩვენ შეგვიძლია გავაგზავნოთ და მივიღოთ ყისიერი შეტყობინებები. აქვე დავინახავთ, არის თუ არა ჩვენი მეგობარი ან პარტნიორი ონლაინში და მასთან კონდეს ასე ვთქვათ, სწრაფი ინფორმაციის გაცვლის შესაძლებლობა. ერთი შეტყობინების გაგზავნის შემდეგ თუნდაც დახვდოთ სანა აღნიშნული פანჯარა ჩვენ გვაქვს გამოგვიჩნდება ახალი განყოფილება, სადაც გექნებათ მხოლოდ ჩატებისთვის განკუთვნილი ფანჯრები. ამ ჩატის საშუალებით ჩვენ ასევე შეგვიძლია გავაგზავნოთ ფოტო სურათებით, რომლებსაც ასევე ისედაც მიიღებს ადრესატი როგორც კომპიუტერზე, ასევე მობილურ მოწყობილობაზე. ელექტრონული ფოსტის ხანგრძლივი გამოყენების დროს შესაძლებელია მისი სივრცის გადავსება. სტანდარტული მომხმარებლისთვის Google-ის Elphost-ა ითვალისწინებს 15 გიგაბაიტი სივრცეს, რომლის მაჩვენებელსაც თქვენ ხედავთ ქვედა მარცხენა კუთხეში. ამ ეტაპისთვის ჩვენ Elphost-adze დაკავებულია 0%, 0 გიგაბაიტი, თუმცა ა პევრი შეტყობინების მიღების და ფაილების გაცვლის შემდეგ შესაძლოა მისი რაოდენობა გაიზარდოს. თუ თქვენ ხედავთ, რომ სიورتზე აღარ არის საკმარისი ელფოსტისთვის, თქვენ მოგიწევთ ძველი შეტყობინებების და ძველი ფაილების წაშლა. ვინაიდან ჩვენი პროფილი არის ახლად შექმნილი Google-ის რეკომენდაციას მისი გამოუმჯობესებისათვის. მისათვის რომ გამოვიყენოთ ელექტრონული ფოსტა მობილურ ტელეფონზე დავაწობთ შესაბამის განყოფილებას, ჩავწერთ ჩვენი მობილური ტელეფონის ნომერს. გავაგზავნით SMS შეტყობინებას, რომელთა ც ჩვენ მივიღებთ შესაბამის ბმულს, საიდანაც შეძლებთ გადმოწეროთ ელექტრონული ფოსტის მობილური ვერსია. შემდეგი რიგილია, კი ეს არის თემის არჩევა იმისათვის რომ ვიზუალურად გავაფორმოთ ჩვენი ელექტრონული პოსტა. რათა მისი ხშიরাত გამოყენების დროს კონდეს ერთგვარი საზიამაო ვიზუალი. შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერი ფოტო, ნებისმიერი ფერი ან გამოსახულება. არჩევის შემდეგ დააჭერთ ღილაკს save და შემდგომში, როდესაც შემოვათ ჩვენს ელექტრონულ პოსტაზე, დაგხვდება ასეთი გარემო. მე ვიღე შეტყობინება, რომ Google გვილოცავს, რომ ჩვენ ყოველაფერი შევასრულეთ და სრულად და სრულყოფილად შეგვიძლია ელექტრონული პოსტის გამოყენება. გისურვებთ წარმატებებს.